ევროპარლამენტის დელეგაციიდან 17 წევრი ვარ სხვადასხვა ქვეყნებიდან. არჩევნების დღეს თბილისის გარდა წავალთ საქართველოს სხვადასხვა რეგიონებში. გასულ არჩევნებისგან განსხვავებით წინასაარჩევნო გარემო უკეთესია. ფიქრობ, რომ კანდიდატებისგან ზეგავლენა ხალხის მიმართ ნაკლებია. რა თქმა უნდა, ემოციები არის, მაგრამ სერიოზული დაპირისპირება არ მომხდარა. საქართველო 27 ოქტომბრის არჩევნებისთვის არის მზად და პირველი შემთხვევა იქნება, როდესაც ახალი პრეზიდენტი, ძველ პრეზიდენტ შეცვლის მშვიდობიანი გზით. ჩვენ აქ გვქონდა მოხსენება უწყებათაშორისი კომისიის შესახებ. ჩვენ შევახსენეთ საერთაშორისო თანამეგობრობას, რომ ეს უწყებათაშორისი კომისია შეიქმნა 2010 წელს სწორედ მათივე ინიციატივით, იმიტომ რომ ხდებოდა ისეთი შემთხვევები, როგორიც იყო ზურაბაბაშიძის ცემა, მხოლოდ იმიტომ რომ მას ჰქონდა განსხვავებული პოლიტიკური აზრი, ხდებოდა კობა დავითაშვილის ფიზიკური დევნა და ცემა, იმიტომ რომ მას ჰქონდა პოლიტიკური განსხვავებული აზრი და ამიტომ შეიქმნა ეს უწყებათაშორისი კომისია მაშინ. დღეს კონტექსტი არის აბსოლუტურად განსხვავებული.